გამარჯობა BMG-ის გუნდი წარმოგიდგენს საქმის კურსს, რომელსაც ფეხა ბაციკაძე გაუძღვება. საქართველოს ეროვნული ბანკის სავალუტო რეზერვები დეკემბერში 5%-ით 4.9 მილიარდ დოლარამდე შემცირდა. მსოფლიო ბანკის მიერ გამოქვეყნებული მიმოხილვის თანახმად, კლების მიზეზი სების გადაწყვეტილება გახდა. საქმე ისაა, რომ საქართველოს სავალუტო რეზერვები სხვადასხვა კომპონენტისგან შედგება, მათ შორისა კომერციული ბანკების მიერ სებში დაცული მინიმალური სარეზერვო ანგარიშები უცხოური ვალუტის დეპოზიტებისთვის. თუ კი აქამდე ამ მოთხოვნის ზედაზღვარი 1 წლამდე ვადით მოზიდული სავალუტო აქტივების 25% იყო, ის 20%-ამდე შემცირდა. შესაბამისად, ამან საბანკო სექტორს დამატებითი ფინანსური რესურსები გამოუთავისუფლა. წინათვეების განმავლობაში ეროვნული ბანკის სავალუტო რეზერვების აქტიურად შესყიდვით იყო დაკავებული. წელს ეროვნულმა ბანკმა BMatch პლატფორმის მეშვეობით 1.47 მილიარდი დოლარი ამოიღო, მათ შორის ყველაზე მსხვილი 322 მილიონიანი შესყიდვა აპრილში განახორციელა. მესამე კვარტლის ბოლოდან კი რეზერვების შესყიდვის პოლიტიკა შერბილდა, რაც საქართველოში უცხოეთიდან, ძირითადად რუსეთიდან კაპიტალის შემოდინების კლებას უკავშირდებოდა. მაგალითად, აგვისტოში შესყიდვები 110 მილიონი დოლარი იყო, სექტემბერში მხოლოდ 8.4 მილიონი დოლარი, ოქტომბერში კი პირიქით BMatch პლატფორმის გამოყენებით 13 მილიონი დოლარი გაიყიდა. დღეიდან საქართველოში რეგისტრირებულ გადამზიდველებს, რომლებსაც სატვირთო სახმელეთო გზით გადააქვთ ტვირთის საშუალება, მიეცემათ ჩინეთში პირდაპირი სატრანსპორტო ოპერაციები განახორციელონ. აღნიშნულ საქართველოს ჩინეთს შორის სახმელეთო ტრანსპორტის სფეროში ამოქმედებული შეთანხმება ითვალისწინებს. ეკონომიკის სამინისტრო ელის, რომ შეთანხმება ხელშეუწყობს შუა დერეფნის განვითარებას, ასევე წაახალისებს ქვეყნებს შორის ვაჭრობას და გაზრდის ქართველი გადამზიდველების კონკურენტუნარიანობას ახალ ბაზრებზე. შეთანხმება ითვალისწინებს როგორც საქართველოში, ისე ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში რეგისტრირებულ გადამზიდველებისთვის, როგორც ორმხრივი და ტრანზიტული, ისე მესამე ქვეყანაში ქვეყნებიდან გადაზიდვის კვოტების გაცვლას. კაიროს ლოჯისტიკის გენერალური დირექტორი და დამფუძნებელი მიხელ ნამადოვი აცხადებს, რომ გადაწყვეტილებით ქვეყნის ლოგისტიკაში ახალი ერა იწყება. მისი თქმით, თუ აქამდე ქართულ კომპანიებს ჩინეთში ტვირთის შესატანად პირიქით სხვა ქვეყნის ტრანსპორტის დაქირავება უწევდათ, ახლა თავად მოემსახურებიან ევროპა ჩინეთის გადაზიდვებს. მიხელ ნამადოვის თქმით, საქართველოს სატრანსპორტო ფუნქცია კიდევ უფრო გაიზრდება. ფისობრივად ვთვლის საქართველოს ლოგისტიკურ პოტენციალს, იქიდან გამომდინარე, რომ სულ რამდენიმე მეზობელ ქვეყანას ჰქონდა უფლება ჩინეთში ტრანსპორტით შესვლის, ნებართვა. საქართველოს თუ დავემატეთ ამ ჩვენ მოგცემ საშუალებას, რომ უკვე ევროპა ჩინეთის გადაზიდვებს მოემსახუროთ ქართული სატრანსპორტო საშუალებებით და სატრანზიტო ჰაბის ფუნქციონალი კიდევ უფრო მეტად გავზარდოთ. აქამდე გვიწევდა უცხოური მანქანების დაქირავება, ძირითადად ეს იყო ან ყაზახური ან ბელორუსული, ვისაც უფლება ჰქონდა ჩინო მხარეზე გადასვლის. დღეს ეს შესაძლებლობა თუ გაგვეხსნება, ფაქტიურად შეიძლება ვთქვათ, რომ ახალი ერა იწყება ქართულ ლოგისტიკაში. პალესტინა-ისრაელის კონფლიქტის ფონზე წითელ ზღვაში გემებზე თავდასხმების გამო ევროპა-აზიას შორის სახმელეთო გადაზიდვები გართულდა, რამაც საკონტეინერო გადაზიდვებიც გააძვირა. გემთმფლობელები ცდილობენ წითელ ზღვას თავი არიდონ და საზღვაო გადაზიდვების შემოვლითი, თუმცა შედარებით გრძელი გზით განახორციელონ. ჩინეთი აღმოსავლეთ აზია ხმელთაშუა ზღვის მარშრუტზე საკონტეინერო გადაზიდვის ღირებულებამ $2,555 გადააჭარბა, მაშინ როდესაც წლის დასაწყისში ის $1,300 ღირდა. რამდენიმე დღის წინ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პარტნიორ ქვეყნებთან ერთად წითელ ზღვაში ოპერაციის დაწყებაც დაანონსა, რათა კომერციული გემები იემენელი ჰუსიტების თავდასხმებისგან დაიცვან. საპენსიო სააგენტომ 2023 წლის შედეგები შეაჯამა. 2023 წლის 20 დეკემბრის მდგომარეობით ჯამურმა საპენსიო აქტივებმა 4.3 მილიარდ დოლარს მიაღწია, სქემაში რეგისტრირებულ მონაწილეთა რაოდენობამ კი 1,76,780 შეადგინა. აქედან აქტიური სქემის მონაწილე 1,297,661 ადამიანია, ხოლო დამატებით 2023 წელს სქემას 118,044 მონაწილე შემოუერთა. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო ოფიცერი 2023 წლით გამოყოფილია, მისი თქმით, მიმდინარე წელი საინვესტიციო თვალსაზრისით ნაყოფიერი იყო. ანუკა ჯოხაძე გვერდება საპენსიო სააგენტოს წლიური შედეგებით და იმ ცვლილებებით, რომელიც ძალაში მომდენო წლის 3 იანვრიდან უნდა შევიდეს. ანუკა, მოგესალმა, მიგისმენთ.
Pekar, როგორც შენაღნიშნე საპენსიო სააგენტოს ფუნქციონირების დაწყებიდან მეხუთე წელს ჯამურმა საპენსიო აქტივებმა 4 მილიარდ 300 მილიონს მიაღწია, მათ შორის წმინდა კონტრიბუციების მოცულობა 3.5 მილიარდი ლარია, ინვესტირების შედეგად მიღებული წმინდა ამონაგები კი 834 მილიონ ლარს შეადგენს. რაც შეეხება მხოლოდ 2023 წელს, საინვესტიციო ამონაგები ამ შემთხვევაში 401 მილიონი ლარი იყო. საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით 2023 წელს პენსიით ისარგებლა 3500 ადამიანზე მეტმა, რაშიც საპენსიო სააგენტომ პენსიის სახით 13 მილიონ ლარზე მეტი გასცა. სააგენტოში მიმდინარე წელს დადებითად აფასებენ და ამბობენ, რომ თავარ გამოწვევად დღეს მაინც მოსახლეობის ფინანსური განათლება რჩება. 2023 იყო ერთ-ერთი კარგი წელი საინვესტიციო მოგების თვალსაზრისით, ანუ მთელ საინვესტიციო პერიოდზე, რაც ფონდი არსებობს, მთელ ამ პერიოდზე 4 წელ ნახევარში 835 მილიონი ლარი მოიტანეთ საინვესტიციო მოგება, რაც ანკა შედეგია. მარტო 2023-ში იყო 400 მილიონ ლარზე მეტი, იმიტომ თანხაც მეტი იყო, რაც რის ინვესტირებას დაიწყეთ და ბაზარებად საკმაოდ კარგის დააჩვენა. ძირითადი ფაქტორი, რის გამოც ამ ხელა მოგება დაუწერეთ 2023-ში იყო აქციების ბაზარი, აქციების ერთ-ერთი კარგი წელი ჰქონდათ. 18000 ადამიანი დაემატა წელს 2023 წელს და 12260 კომპანიას რეგისტრაცია მოხდა ახალის. რაც შეეხება საპენსიო სააგენტომ 6900 კომპანიას პირზე მოახდინა 20 მილიონი ლარის ოდენობის პენსიის გაცემა. აქედან 3535 პირზე მოხდა გაცემა წელს, რაც შეადგენდა 13 მილიონ ლარს. როგორც ცნობილია, 2023 წლის აგვისტოდან საპენსიო სააგენტო სამ სხვადასხვა შემოსავლიანობისა და რისკიანობის მქონე პორტფელებს მართავს. ესენია კონსერვატიული, დაბალანსებული და დინამიკური. ჯამურად საპენსიო აქტივების 80% საქართველოში საბანკო დეპოზიტებსა და საღაზინო ობლიგაციებშია ინვესტირებული, ხოლო თითქმის 20% არის ინვესტირებული გლობალური აქციების პორტფელებში, მათ შორის ისეთ კომპანიებში, როგორებიცაა მაგალითად Apple, Microsoft, Amazon, Google და სხვა. მიმდინარე წელს სააგენტო ინვესტირება განახორციელა ქართულ ობლიგაციებშიც. როგორც სააგენტო საინვესტიციო ოფიცერი ამბობს, ამ მიმართულებით შესაბამის ნაბიჯების გადადგმა მომავალ წელსაც გაგრძელდება. ობლიგაციების ბაზარი არის ჩვენთვის ერთ-ერთი სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ბაზარი. მიმდინარე წელს ჩვენ ვიყიდეთ 4 ობლიგაცია. ეს არის ნიკოლას ობლიგაციები, შევიძინეთ საქართველოს ჯორჯიან ლიზინგის ობლიგაციები, ჯორჯია კაპიტალის, ანუ საქართველოს კაპიტალის ობლიგაციები. ახლა უყურებთ კიდე რამოდენიმე ობლიგაციას ბაზარზე, ანუ შემდეგ წელს ვიცით, რომ ემისიები უფრო მეტად აქტიური იქნება და ჩვენ ესე ვთქვათ, მნიშვნელოვნად წარმოდგენილები ვიქნებით ობლიგაციების ბაზარზე. დეპოზიტების ბაზარის საკმაოდ საინტერესოა, სახაზინოების ბაზარის და მათ შორის ობლიგაციების ბაზარი. ობლიგაციების ბაზარი შედარებით პატარაა, ვიდრე რაც ვახსენე. თუმცა, ანუ ესე ვთქვათ, ჩვენთვის საინტერესოა და აი ბაზის მონაწილეებსაც უეუნებით, რომ ნებისმიერი სახის ობლიგაცია, რაც ბაზარზე იქნება, მიუხედავად იმისა, ვარდება თუ არა ჩვენ საინვესტიციო მანდატში, მაინც გაგვაგებინოთ, რომ ესე ვთქვათ, საქმის კურსში ვიყოთ. კანონში შესული ცვლილებების შესაბამისად მომავალი წლის 3 იანვრიდან, როგორც ცნობილია, იმ მონაწილეების აქტივები, რომლებსაც 2023 წლის 7 სექტემბრამდე არაურჩევიათ სასურველი საინვესტიციო პორტფელი, ავტომატურად გადანაწილდებიან კონსერვატიულ, ანუ დაბალრისკიან პორტფელში. 3 იანვრიდან აღნიშნულ მონაწილეებს საშუალება ექნებათ უკვე თავად აირჩიონ მათთვის სასურველი პორტფელი და შემდგომში ხელმეორედ არჩევანის გაკეთება წელიწადში ერთხელ იქნება შესაძლებელი. დღეს აქტივების ყველაზე დიდი წილი დინამიკურ პორტფელში ინვესტირებული, სააგენტოს ინფორმაციით კი სხვადასხვა პორტფელში აქტივების ინვესტირების გადაწყვეტელება ამ დრომდე მხოლოდ 20000 პირს აქვს მიღებული. საპენსიო სააგენტოში აცხადებენ, რომ პროცესებში მთავარი გამოწვევა საპენსიო სქემის მონაწილეების ცნობიერების ამაღლება იქნება, რომ აქტივების სხვადასხვა პორტფელებში გადანაწილება მოხდეს. შესაბამისად საპენსიო სააგენტო მომავალი წლიდან მასშტაბურ PR კამპანიას გეგმავს. სააგენტოს საინვესტიციო ოფიცერი თვლის, რომ იმ შემთხვევაში თუ ინვესტირების და ამონაგების არსებული დინამიკა შენარჩუნდება, მიზანი, რომ საპენსიო სქემის მონაწილეებმა ღირსეული პენსიის მიღება შეძლონ, მიღწეული იქნება. ჩვენი აზრით აი მაგას ზომავენ ეგრეთ წოდებული ჩანაცვლების კოეფიციენტით, როცა ხდება მონაწილე, როცა გადის პენსიაზე, რამდენი, ესე ვთქვათ, მისი არსებული ხელფასი რამდენი პროცენტი ჩაუნაცვლდება ამ, ესე ვთქვათ, დაგროვით პენსიით, ხო? აი ჩვენი მოლოდინი არის, რომ ეს უნდა იყოს სადღაც 50-60%, აი ეს ჩვენ ჩანაცვლების კოეფიციენტი. OECD ქვეყნებში არის 60% და ზევით. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, 50-60% რო იყოს საშუალო ჩანაცვლების კოეფიციენტი, ეს უკვე, ესე ვთქვათ, კარგი მაჩვენებელი იქნება. როგორც დღეს მივდივართ აი ამ საინვესტიციო მოგებით, ჩვენი აზრით ეს, ესე ვთქვათ, მიღწევა
მიღწევად. აქტიურად მემზადებით იმ PR კამპანიისთვის, რომელსაც საზოგადოებამდე მივიტანთ და ყველას დავარწმუნებთ, რომ ის პორტფელები, რომელიც მათ უნდა გადაწყვიტონ, ასაკობრივი ჭრილით შეესაბამება მონაწილეს, რაც 2028 წლიდან უნდა მოხდეს და ადამიანს მონაწილეს უფლება ექნება, რომ შეცვალოს ეს გადაწყვეტილება და 12 თვის მანძილზე იყოს იმ პორტფელში, რასაც გადაწყვიტას. Საპენსიო სააგენტოს ინფორმაციით, ამ ეტაპზე სააგენტოს აქციების პორტფელის 45% ჩრდილოეთ ამერიკაში ინვესტირებული, 24% განვითარებული აზიის ქვეყნებში, ხოლო 18% ევროპაში. მათი შეფასებით, 2023 წელი აქციების ბაზრისთვის საკმაოდ პოზიტიური აღმოჩნდა, შესაბამისად ბოლო თვეების საინვესტიციო ამონაკების მიხედვით პორტფელებს შორის დინამიკური პორტფელი ლიდერობს, რომელშიც აქციების წილი ყველაზე მაღალია. როგორც შეიცვლება მომდევნო წლიდან წმინდა ამონაკების საშუალო მაჩვენებელი, მას შემდეგ რაც საპენსიო სქემის მონაწილეები დინამიკურიდან დაბალ რისკიან, ანუ კონსერვატიულ პორტფელში გადაინაცვლებს, ეს ჯერ უცნობია. მადლობა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო, რომელმაც საპენსიო სააგენტოს 2023 წლის ანგარიში გაგვაცნა. გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია: საქართველოს ნაგავსაყრელებზე მუნიციპალური ნარჩენების განთავსების რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. საქსტატის მონაცემებით 2022 წელს ნაგავსაყრელებზე განთავსებული მუნიციპალური ნარჩენების მოცულობა 1,045,000 ტონა შეადგინა, რაც ბოლო 5 წლის განმავლობაში ყველაზე დიდი მაჩვენებელია. ნაგავსაყრელებზე განთავსებული მუნიციპალური ნარჩენების მოცულობა წლების მიხედვით ასეთი იყო: 2020 წელი 973,000 ტონა, 2021 წელი 1,005,000 ტონა, 2022 წელი 1,045,000 ტონა. ამასთან, ნაგავსაყრელებზე განთავსებული მუნიციპალური ნარჩენების ზრდის პარალელურად იზრდება ერთსულ მოსახლეზე მუნიციპალური ნარჩენის წარმოქმნის მოცულობაც, რამაც 2022 წელს 279 ტონა შეადგინა. საქმის კურსს სამ ინფორმაციით ასრულებთ. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.